დასახელე სამი რამ, რაც არ უნდა უთხრა ქორწილში პატარძელს. ვიზიარებ, აი მე ერთი ღერი ხო არა გაქვს? დრო გავიდა, სამწუხაროდ ვერ მოასწარ. თეონა, დასახელე სამი რედ ფლეგი ბიჭის. როცა ნასკები უჩანთ, როცა ამოკვეტებული შარვალი აცვიათ და შეკრული ძმა. დასახელე სამი ტყუილი, რასაც ყველაზე ხშირად ამბობ. მეძინება, აი მე საცობი იყო და ეს რა ქვია რა დამავიწყდა? მე მგონი დრო გავიდა, რა დამავიწყდა. რა დამავიწყდა? გადამავიწყდა. დასახელე სამი რამ, რაც სხვა ადამიანში გაღიზიანებს. ჭამა, პირიდან რაღაც ხმების გამოშვება, არ ვიცი და ასევე ტყუილები. გავიდა ხო? ხო გავიდა. ხედავთ რა რთულია. ნოლი ნოლი. ვერ მოასწრო. დასახელე სამი რამ, რაც შენ ტელეფონში არ უნდა ვნახოთ. ფოტოები, მუსიკები, Google-ი. თეონა, დასახელე სამი რამ, რასაც აკეთებ, როცა სახლში მარტო ხარ. ვუყურებ სერიალებს, ვზივარ და ვჭამ. აუ, ვერ მოასწრო თეონამ სამწუხაროდ. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი TikTok-ი და აუცილებლად უყურეთ კავია პლუსზე შემეცნებით გასართობ შოუს როგორ მოხვდი ბრიტანეთში, რომლის ყურებაც შეგიძლიათ სრულიად უფასოდ, უბრალოდ უნდა დარეგისტრირდეთ.